Ana cümə, qura. Qar yoxdur. Nə oldu? Geyir, alçılı bu çıxıb çıxıb. Qana cümə. Qana cümə. Tatbiri keçəbət. Dedi, badi veya çenir yüz badi. Mağram, kamizin ırda da. Çemi basu xiyavu var. Mağram, sabı tep tansürlü bit, qada vavlı bit vals. Da qavetsin abi qoyu. Madlova dedi. Tanes şor sarar, yaxlı sarı. Bu tep zahval, zamu xval. Mayzda mayz armozuq da büyük avulubas. Taç, tafikti. Sus'ta tertifeşi Gayıksneba Bakos Filiali Sopisi da Mevoli Kolaperi Gargat İkmi. Robert Çönüvitsiz direktorat gişöp ben tkoyen, tkoyen uko miyetsi tkoyen takloba? Ceram temazı pikrupt, çöpt da Mes Kolaperi Orsam Dreşi Am Kolaperi şey itkut. Xut uçi tatbiri getirebat? Çemi sabut evin zadariz. Argide Orsam Şilamun diyor. Amdilis ცნობილი გახდა ჩვენ ფირმის ბაქოს ოფისი ერთვეში გაიხსნება. ერთ კვირაში ჩვენი აზერბაიჯანელი და გერმანელი მეგობრები მოგზავნდნენ. რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად შევიკრიფები და დეტალებზე ვისაუბრებთ. გაცრავოთ. ისმენთ. Malle da obrun debi. Нет, через час у нас встреча и договоримся, да, да, да. Решим детали обязательно, да. Ну, наверное. Будем рады. Договорились? Договорились, да. А мы сам арзе павили бы как экзамен. Детали арикус. А, карли. Şimdi. Komşudoba gaptı. Rogor anayır. Kargi, kargi. Me vergam olan, magram rames mavi fikrim.
კარგი, კარგი. აბა ასე ხوار მიგატო. მოვიფიქრებ რამეს. კარგი. არა, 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 გადმორთებელოდებოდი მის. კი ბატონო, ოღონდაც არ დაგავიწყდეს ყვავილები. წითელი ფერის არ იყოს გეხვეწები. კარგი. Good morning, Mr. Brookman. I am fine. შეიძლება? მოკლედ სახანძრო უკვე გზაშია, თაიგული გავაგზავნე მის სამარცე, თეთრ ვარდებს, ნუ ვარდისფერი შეურიე, ჩემი გემოვნებით ავარჩიე, იმედია მას მოეწონება. მას თუ მოეწონება, შვენიერია. დიდი მადლობა. ფანჯარა ღია დატოვეთ. ფანჯარა ღია დატოვე და ამოვლენ, გი. არა, მე საქმეზე ვარ გასასვლელი. არი ნერვიულად. კარგი, გადმოგირეკავთ კიდე. კარგი. კარგი. კი, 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 კი. ახლავე გამოვატა. არა, მე არ მცალია ვერ მოვა. კარგი. კობა. მინერალური წყალი აიტანე რა ჩემთან. ხო, გაზიანი ერთი შეკრა. კარგი, მადლობა. მისმინე. მისმინე, ყველაფერი წესრიგშია. სადმე კარგი დისკოთეკა არიცი? Oh, no.
მნიშვნელობა აქვს როდის მოვა? ხო. მოვა რატა საწავა. როგორ გინდა, თუ გინდა უნდა მეუბნები. კარგი. მოვა, მოვა. საქმეზე მინდა დავილაპარაკო. აუცილებლად. არა, არა, ტელეფონით არა. პირადად მინდა რომ დავილაპარაკო. არა, ჯერ საქმე. როცა მოვა დავილაპარაკო. გაგზელება აღარ შეიძლება. რაღაც უნდა შევცვალოთ. არა თქვენ არაფერი მოგაკლდებათ. მაგრამ ჩვენ უნდა დავშორდეთ. თალკე მინდა გადავიდეს. ბინა მინდა ვიქირაო. ვიცი თავიდან გაგიჭირდებათ, მაგრამ თქვენ არაფერი არ მოგაკლდებათ, ამის ახსნა არ გჭირდებათ. ასე ჯობია თქვენთვისაც და ჩემთვისაც. რაღაც უნდა შეიცვალოს თქო თქვი მე. დედა მოხედი? მოან. გაიგუზე მომარ ბავშვი მოსულა. დედა ქშია. გაგიცხელო რამე?